ნახე რა მაგრად დავა. ჩემს ბავშვობაში პოზიცია მეკარეობა არ იყო ისე პოპულარული, როგორც ეხლა არის. მეც წინ მინდოდა ხოლმე თამაში და შემდეგ როცა დავდექი კარში, დღემდე ვდგავარ. მინდა რომ დღესდღეისობით ახალ თაობას მიმც მოტივაცია და მეკარეობა უფრო პოპულარული გავხადოთ და ეს პოზიცია წინ წამოვწიოთ. მეკარეობა ადვილი არ არის. შეცდომის უფლება არ გაქვს. კარი სულ დაცული უნდა გქონდეს, მაგრამ ხანდახან კარის დაცვა ძალიან ძნელია. განსაკუთრებით მაშინ, თუ კარი ბოლომდე კარი არც არის. მამარდასთან ერთად ჩვენ ვიპოვეთ ეზოები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, სადაც კარის როლს ასრულებენ აგურები, ჩანთები, ორბლები, ქვები და სხვა. სწორედ ამ ეზოებში მეკარეებს ჩაუტანეთ საჩუქრები მამარდასგან და მთავარი, სპეციალურად დამზადებული დასაგეცი კარი. თუმცა ერთ-ერთ ეზოს განსაკუთრებული სტუმარიც ეწვია. ბავშვებმა იცოდნენ, რომ მათ გადასაღებად მივედით, თუმცა წარმოდგენაც არ ქონდათ, რომ ერთი მოთამაშეც დაემატებოდათ. ნახე რა მაგრად დავარტყა. გავიდეთ შევხედოთ? მარჯვნივ გადახვდე. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოს კარს მრავალი გამორჩეული დარაჯი ეზრდება და ისინიც ყველა ბურთზე იტყვიან, გადავხტები და ავიღებ. ეს უნდა მეკარეობა? მთავარია ჯეროდეს.